შეინარჩუნეთ თქვენში ადამიანი. მერწმუნეთ, ეს ძალიან ძნელია. ჩვენ სულ სადღაც მივიჩქარით, რაღაცისკენ მივილტვით. სულის მოთქმის საშუალებას არ ვაძლევთ საკუთარ თავს და ამ სიჩქარესა და გადარბენაში სასტიკი სიმართლე გვავიწყდება. ყველანაირ გამარჯვებას გროშის ფასი აქვს, თუ ფეხ-ქვეშ ჩვენი სული ითელება და კვდება. შეინარჩუნეთ თქვენში ადამიანი და სუფთა, კეთილი გულით იარეთ წინ, რადგან თუ ასე იცხოვრებთ, ვერანაირი დაბრკოლება შეგაფერხებთ და ნებისმიერ წინაღობას ასანთის ღერებით აწყობილი კედელივით იოლად გაამტვრევთ. ცხოვრების შემთხვევითობის ქაოსში არასდროს დაკარგოთ სახე, შეინარჩუნეთ თქვენში ადამიანი და მოუფრთხილდით მას ბოლომდე. როცა ღმერთის წინაშე წარსდგებით, ის არ მოითხოვს თქვენგან, რატომ არ იყავით ვინმე სხვა, არამედ გკითხავთ, რატომ არ იყავით ის, ვინც ხართ, რატომ არ იყავით ადამიანი, მისი მსგავსი, მისი ხატი, ფხიზლად იყავით, რადგან სიკვდილი გარდაუვალია, ცხოვრება კი წარმავალი..